Могэ самбит голас мэдрэх зармагт энэ ч ята яхут игүй шастанаар та. Могэ самбит. Абалло моехла мэд хари шэни раман кана унда ари. Миа вигэтэ уцла. Вот ди миа вигэ. Расил ба? Ай ферас могос масави. Рома ферасэ. Ахали руа. О. Абам нахотэт. Нахтабай тгэдэвай. Абатал да игүш. Дайцгэ змао. А те уци обичо. А те уци ари ре. არა მეცა ვიჩიდა. ახე უკა რეები გაიჩთა ე. ნახოთ რა დახოლება. ნახოთ ერთი, ხო, ნახოთ ვენახეთ, მაო. ახლა მე ხო იცი რეგეთ რაღაცები, ისეთ პონჩი ვარ, რაც მაო. ახი, პირველი გავარდი ეგრევე, ბიჭო. ბიჭო, მე არ დავანიტროვე და ეგეთი პონჩი. და ელეგანტურად გამოვიდი, ხო იცი? ხო, არა. არა და ვერ დავანიტროვე, არა. სიმაშე მითხრა. მაგრამ ბევრი მეცადე იყოს. აი რა არ გამოგი. თავარია ეცადო ბიჭო და მე თუ არ გამოვა გულიცა დაგწმება, იტყურო ხომ ეცადო ეგე. ვაუ, ჩეკპოინტი შენი. დაგავიწყდა? აა, რა ვახარც მა. მე რა მეორეზე გამოიყოლე, იმ ეგარაფერი. ბიჭო. რა? არ შეიძლება ეგ. რა მოგჩა არაფერი არ არის, მე. გატარე მეორეზე მაგ არ გამოივლიტო. ო. თუ მესამეზე რამდენი ანია? ორი. ოდა იყო დატო. მე ხუთეზე გამოივლი, რა პრობლემაა? რა გავიწყდა რა მოხდა ვის არ დავიწყდით? აბა. ეგრე არ არის, შეს რა. ეს რა. და ხა შეიძლება გავიწყდა დარჩები დუნიფუზე, ვიცდე. აა. რა პრობლემაა? აჰა, შეხედე. ერთი აფეთქება ხო გააკეთე. აი მე ჩემს ადა უფეთქდი რა გლი კონტეინერს შევასკა. შეხედე. ჩამოვარდე იგი? პირველივეზე გადავედი, ბიჭო. აა, ნაკლია. პირველივეზე გადავედი. რა ნაკლია ბატონი ირაკლი პირველზე გადავიდა, მაგრამ ის კი არ იცის რომ მეც გადავა. აბა დრიფტით შევედი. შენ ახი კრიშით, შენ როდისმე კრიშით აგიღე ჩეკპოინტი? კი. არა ხო? არ ზადინ თ რაგიღია, მე ორივე ერთად გავაკეთე. ჰა? როგორია? ხო იყო ეპიკური. მე ძალიან ძალიან კარებით ამიღია ჩეკპოინტი. კარგია კარები? კი. აგიღია შე? მე ბაგაჟი მქონდა ახტილი და ეგრე ავიღე. აი ეგე ერთი ბაგაჟი გამიკეთე. ეს შენ გაწოდი? რა თქმა უნდა. უყურე ერთი ამას. ჰმმ. შენ რა გონდა, ძმაო? აი, ჩიფუიდი გამომფშა გაიგე, აი ეს გაგიცარეთ, მაგრამ. ადე ბეჭო, იქაო ფეთქდი ერთხელ თორე. შენ ეგრევე პირველზევე გადახვედი, ახლა შენ როგორ წプロ ხარ? კიდე გადავიდე? არა. შენი ხათრით მე გადავა. ჩემი ხათრით მაშინ არ გადახვედი. არა, ახიო, კაი არ გადავა. შენ ცოლ გადახო. გადავიდე ხო ხედა? აი ძალეს ახე? ჰა? ნიგოჩ, ზურგი დავეცი და გაიძრეს ახე? ო, მე რა კიდე кай თორე მე რა იტყოდი რომ გელოდებ. შანსი გაქვს, შანსი გაქვს. მე რა მეტყოდი, გელოდებოდი გიო. შანსი გაქვს. აი, ეჯოგა კარია კიდე შანსი არ არის. ჩაო კაკაო. კაკაო. ი კაკო შანსი მოგეცი პროსტა შანსი არა ის მოგეცი ბიჭო დაიწყე ხა შანსი მოგეცი ეგო ჟამჯერაც მოუნდა ვიყო ზენტორ რა ა მე ნახი რა შეგეწყვეტ რა ზენტორი უნდა გამოიღო შერასი აბა გამოიღო გამაოცე იქოში ნახე ზენტორი აბა და გაოცე მოუნდა ზენტორი და მე განა რამე ესეთ ახალს აიღებდი რა კაი გეი აბა წავიდა არის ორკრუგიანი ორიანი, შენიალური, თავო. აი და პირველზე რო გაგივარდეს გაიგე? ხო იცი? აუ ბიჭო, ეს უწუნი რო დაიწყო რა. პირველივეს გაუვარდა ირაკლისაო და აუ. აუ შეგეშალა გზა. ჩო. მე მეგონა გზა შეგეშლებოდა. ჩემო ძმაო, მალე. ეძრეთი ჩემო. ო, აქ. აი ხლა რო იძოდი დავატორმზე მეთქი დამეწიოს რა. როგიდან არ გაქრეს მეთქი რა იყოს რა. აა. დაი გეჩემო. დენო ფარდაქტო რა. დენო ფაგარადი. ატეხილი ხარ. კაი. ოი მე მე. შენ ატეხილი ხარ. აჰ, საწოს გადაუარე თავს. და შენ გეუბნები ატეხილი ხარ. მოგედი იყოს. აბსურდის იყო ჩეკპოინტი რა. ჩამოყარა ყო აპაუ და საპაუ გორია. უწესრიგ გო მოქალაქი ხარ ბატონო ირაკლი. ეს რა მოგრეხი. ადიგე. ოლე ჰოპ. ოლე ჰოპ, ოლე ჰოპ, ოლე ჰოპ. აა, აიღე. აა.
ახლა აი ეს იგიო. დაწმედეთ, შედათ. დაუშავ. დავაკეთეთ. აა მან ვერ აიოთ. ლოლ. თო ვერ დამინახა რომ ვერავი. ლოლ. აა თო ვერ დამინახა ახლა რომ ვერავი. აი იყო papa. ადე ბიჭო გაგივარდა რა. ბიჭო, პირველივე სტაზი გადავდივარ, რა თუ არ აქვს ეს. შენი. საღოლს მა. ალადე. ეგრევე სპოილერი და ეგ ეს რაღაცა ბოლოს შეიძლება. დარტმე ბოლოს შეიძლება. არა? აი ფრაზას მე ვერ ვაკეთე კაცო. და პრაქტიკა უნდა იყიდია. ო, თავის თავად რა თქმა უნდა ახლა. ცალკე. აა, შედანო. რატო შურები? შეიძლება თუ არ დაგწოვე. აი, რა შურები? აი, აკეთ უნდა წავიდეთ, რა მეიმბა, მე ლეგანდო. თავის ზენტორ ზენტროზე ლაპარაკება ეს. ბიჭო, უნდა ზენტრონ საკრახა პატარა საუბარიოს და ეე, შენ კი არ მოჩაერიო, ბიჭო. ოჯახურ პრობლემებს შენ არ მოჩაერიო, თმაო. ყოველდღე ზენტრო. გადახვიდი? სადარი, არა ბიჭო, არა. გადახვიდით მა? არა, რა გადავედი, მოვდივარ ხა. აწყვეტილა გლეჯილი მოვდივარ. გადადიდე, ვაი შენი. ჩამოვარდი, გუშ. არა. იმურეც ასე უნდა დავიდე. მე რიკა ევროპა. გადაიჭე, ხალხი არა ხარ გადადი. აუ, რას მოკრი ვარ იკუშიცი? აუ, ეს შენ სათა ხარნა. რუკაზე საერთოდ. მე მეგონა რაღაცა შევასკდებოდი, მაგრამ არ შევასკდებს, ხო? რუკაზე საერთოდ ხარ შეხედე. არა და მე უკვე ავიღე მე. მეორე. მეორე თარამეს სამეთ. შევიდე? უი, მართლა უია. ლო შევიდე? ჰედე შედე კაცო. აა, გადა. შედე ძმაო, ალემაო. YouTube-ზე გადა. მოვიდე რაღაც. ა? გადა ფიქტი გირჩენია. ადი მეჯო აკეთე. აი, გადა. ერთი შეცდომა რომ მოგივა, გაიგე? მე აღარ აქ პატიობენ, გაიგე? ჩემი ძმა. პირველივეზე თუ ახე, სულ ყველა პირველზევე გადმოვიდი იმ ერთის გარდა, რა. პირველივეზე თუ გადმოხდი ნუხა. ერთზე რა მომეთქვა. პროსტა ის ერთი ისეთ პონჩი იყო, თორე მოგიგებდი. აბა ხეცმა. ახლა შეუჭველი მოგიგებდი, პროსტა ის იყო რა. ის პირველი რომ ჩამივარდა ხვალზე ხარ რა. არა და დნფუა ეხლა და. ერთი შეცდომა არ მაპატი, რა ძმა რა. მეტი ჩემოზენტო. მედი ამის სამლადა სადაც. ეხლა მე შემოვიდე ელეგანტურად თირატო. აბა. აი ყორე. არა და მეც ეგრე შევედი. და ჩემ თქვა ზადიმ შემოხოდი, ზადიმ თარ შემოვედი, შემოვედი გვერდულად. ძეგრე შევედი. კარგი, ძმაო. იქ უშველო საფეთები გამოგზავნე, მე ძმაო. აბა, ძმაო. ველიგები გამოგზავნე, ჰე? მოდი ახლა ხლა მე ველიგებთან ძალიან კაი, კაი ურთიერთობა არა მაქვს, მო, მაგრამ მაინც ეხლა ვწადოთ რა გამოგო. აა, რა ვახარ, ძმა. რები ეს ბიჭო. ბაზრობა საერში რა უნდა, ბიჭო? და მე გული კასკაპობს. ავი რა. დავიდა. დავიდა უკვე ახლა სირბილი ჩემო კაცი. მოდი. ახლა შეგეძლია მაჩვენა. ნახე რას მოქნევა. საღოლე გოშ. დამნახე. ჰა? გაიშოტე ეგრევე დავიდა. შეჩი ამჩნია ძმა. შევამჩნია ბიჭო მაგას ვინდა შეამჩნია და. ეგრევე ფიქრი დაემახსენა სულო. ახე რას მეკრივა ლეგოშ. დაუნები რა ძაო რა. ველი. დი. აუ, კარგი, რატო ყდები, ბიჭო? სიმაღლე გითხრა მე ველიკით ბევრი რბოლები არ მეთამაშია, მაგრამ მინდა გითხრა თუ არა გვაქვს მე და ველიკას კაი ურთიერთობა. დავიდე, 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 დავიდე. ასე რომ ველიკით თამაში არ ვიცი რა იყოს. მაგრამ რა ჯერჯერობით მევდება რა ესე პიმპა, წი, მაგრამ ти тура газизети серьёзული რაღაცები შეგხოდა ვაზე ხარა ინგაგის ტრანსფერეზნა და იყოს რა გაუბრაზდი გაუბრაზიანდეთ მერე ინგაგის ტრანსფერეზარიარე აი მე რა გასაცილი ხარ ები გამომიგზავნე და აი რაკლი რაკლი ბრავო ძმაო ოპა ოპა აგეთხარით რა და ველი კაცო და ისეთი აი შენსი ვერა ოცმა წრილი ურთიერთობა გვაქვს ეხლა უბრალოდ
იჩო, ოქნა დაუმიზნო, გაიგე, იგუში. მე კარგად უნდა დაუმიზნო, ძმაო. აი ეს, დახვით. მიდი, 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 მიდი. ეგ არის. აკ რაშენისა. აუჩი. აი რა. ეს ელეგანტურად. მოგდა, მოგდა. აა, დახვით. შენი ალორი. Egal. Ეხა ჩეკოიტო გონდა ვიყო იქ. მე დავასწრე რა იახო კაცი გადავარ. შენ გიყურებდი და? აი, იქუში. შეძველ გრახ. დავიდა. მეშვები ბოლოდონამდე. რა საკეთებს კაცო? ხაერში რა უნდა ეს? მიდი. არა. აუ რას მოკრივა ჩემი? აუ ბიჭო, დავინახე ჩეკპოინტსაც არის ეს. ეს რა არის ბიჭო? დაუცხადელია თავი ჩეკპოინტი კიდა? ეს სადმა ავიდე დო? ვაიმე. მაგარი ეს შეიძლება ბიჭო. უი, აქ ნელა უნდა ავიდე დო. ო ბაბა. ამიგო, გასაგები. აუ ნახე, რას დავეჯახე რა. ესე იგი შეგიძლია თქვა რომ ელეგანტურად უნდა ავიდე თიბუ? ხოძნელია, აი. მაგარი ძნელია, ამის. ბიჭო, ამის გაკონტროლებაა, მაგარი ძნელი შეძლებას ვიცავარ. არ არის ძნელი, ბიჭო, რა ძნელი. მენა ნერვებს და გაწვეთავს. მერი ჰაი. არ გადავარდი კარგი, რაში. ბიჭო, ძამს ხონერეთ მოგდინდა? არა, ძმაო, როგორც წესია, ისე უნდა ავიღოთ. მაგრამ პონტია ხონერეთ. ჰაი, გუშ. იგი რაპონტია, ძმაო, მითხარი და გიბატო. აი რე. კაი, შეძლებას არა, აი მაგ როგორ გადავიდა თო? აა, უნდა გადახვიდეთ. მომენტ, ბიჭო, მაგარი რუატორუმზე იმას შო, კონტროლს კარგავს, აი. კაი, გე. არა, კარგავს მომდებს რაც. მე გეუბნები კარგავს მითხე, ხო, ხარ მოგატრულე თო? რაზე ავიდა? რაღაცაზე ავიდი, მეც რაღაცა. არა, უ არა და მე გადავედი, ბიჭო. აი ბატ ასრია ეს ბიჭო. მელა? ამაგარიეთ. შემაგდი ხედავ ეგ იხო. მელა. კატი ერთად გიჭახო ბიჭო. დავალა აუ ძმობას გაფიცე ბარ დამეჯახო ირა. კატი. ძლივ ჩამოსულა ბიჭო. კატი ბიჭო. აუ კატი რა ბიჭო, კატი. ბიჭო, იმენა აწება ტიპიტო. მომოტები აწება. ხალა უკვე, ხალა უკვე მიწეწევი რა. როგორ მაჩაგია ძმა? ა? აი უყურე. აუ როგორ მაჩაუარე. რა ცუდი ხარ თო ეს რეები გამომიზნა. ეხლა არ და მეგავალა. ჯო, ვატორმუზა და ეს კიდე წინა წება. აუ როგორ იმიდი ხარ. ეხლა გადავა. სადაღარე? არ დამეჯახო ირაკლი. შეძლებს არ დამეჯახო, თორე აქ რო ავწიოკდები? კაიცი იქით ბიჭო. კადი იქით. გააჩერე ბიჭო. კადი იქით ბიჭო. გავედი. გააჩერე. ბიჭო, თავისით მიდის შეძლებს. გაიგე. რა დაიჭირო მე ბიჭო? რა პონტია თავისით რომ მიდის? აა, ეგრეა ეხლა, მაუდა. აუ ხომ არ დავდი. გიორგი, ნერვებზე გარ მოშლელი ბიჭო. აი ესე უნდა აფუდე ეს. ამ კრუჩოკზე მოკვდი. ელა, ნელა, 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 შენი. ძაებია ესე თო. ხო მაგარი ეპიკური გზაა, აი. ეპიკური კი არა, ბიჭო. როგორი გადაეშო მასო. კატი. კატი იგდრიჭო. კაკრი აქედან. ირაკლი გადი. დაღმარზე კიდე აწება, აი. აღარ მიაწე, ნელა. აი, სინელა უნდა მოკვდია, ბიჭო, აი, ესე.
ელეგანტურად. ელეგანტურად ფრთხილს. Bim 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 bim. ესე აუტ. იაკის თუ ეჩქარება, წავიდეს, მაო, ჩვენ მაგალითად წავიდეთ, შენ დასწეცავ. ესე მიუგოთ. და ოპა, იე, სავი ჩეკპოინტი. აი, მე ჩეკპოინტი აქ მეგონა. აა, აკადონ ჩამოსული რა. აუ, შენი. ჩინი სიგა მოჭდა, ე? ცლა. ხო, ხარ აღმოჩნდა. ბიჭო, მანდაი. მიდი. გადი. გადი ბიჭო, აქ. ეს რა იყო? აი, შენ გადახდი, აი. აი, გადახდი. იქ ის. აი. ახლა ეგრეც არ უნდა გადახდე, აი, უნდა გადახდე. აუ, რა ძნელია, ბიჭო. ბიჭო, ესე ისე ფარებადო. გაიგე. გადავედი, ბიჭო. არაში. აუ, რა ეფარება რა ის? რაძნელია તો არა აი კიდე უნდა დახვიდე ესე აჰა დავაკვდი მე აუ არა დრო ფინიშია ხო ბიჭო მალე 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 ჰა კაიეთმა სირთულეები აი გაჭე სირთულეები ბიჭო ესეთი სირთულეებიც კი აქვს ხა ბანა უფ თუ რა წაში აჰა რა დინებამ წამიღო იკუში. აი, ეს თა ძალიან არასწორად არის ბიჭო მაგრამ. ამაში არასწორი მთაა ბიჭო. იმენა მომთხდი რა იმას და და გააჩი. ბიჭო. აი, იმერა დამაგდა შეძმობას წავა. ბიჭო, გადავიდა ეს. აუ, გაი დაგირო. ჩავარდი. აუ, კარგი რა. ელეგანტურად გადავედი. აუ, ჩავარდი ბიჭო რა იქნება. აი, ესე წავედით. არ გვეჩქარება, გვეჩქარება სადმე არს, არანაირად რა. ესე ნელანდელა. აი, რა ნაკლია ხო? მედერო, მე შენი მიჯერა იქაკო. მე შენი მიჯერა როგორ გამოხვალიკა? მედელამა. გიქხარი ბიჭო, სირთულეები გამომეგზავნე მე. შენ კიდე იცინე. რა არის აქ სასაცილო? ესე. აკეთა. ეს რა დაკლაკნილი გზა. აკეთავიდეთ. აი, ბოჭი ხუჭი, აუ რა ცოდი ხარ. ჩერი ტიპი ვარ. ლაკე ხარ ცოდი. არ გაგიჟდე და ნელა ჩავიდეთ რა. აი ეს ელეგანტურად. ე, მე მგონი მეგზა შემეშალა, ხო? ე, შენ აქ რა საკეთებ ჩვენ? მოდე აქ ჩვენ. ერაკლი მოდე აქ ბიჭო. შენი ვიდი ხო. მეტი, მეტი ხო. Yes. Yes. ახლა. შევედი ბიჭო. ფინიში შევედი ჩვენ. იდი, შეგიძლია გიო, შეგიძლია დენ ფარდაშ, სა. იდი, მიათი. აი, ძალიან უნდა მიათიყავს. იდი, გეუნები, მიდი. მიდი, ბიჭო. მიდი, ბიჭო. სათანჭა დენო ფულო. მაგინა სანანტი გამოვედი, ნახე? მაგარი, ომი. გეუნები სერიოზული. მოჯიგრამ მეტახსაკ დაკავშირდებით იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქით და კომენტით და ჯიგრებო შევხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად.